დათუნიას ერგო, ერთი ქილა ერბო, მიდიოდა გზაზე, ღიღინებდა ასე, დათუნია დრუნჩასა ერბო მერგო ქარვისა, რა გინდ ბევრი მეხვეწოთ, არ დაგითმობთ არვისა, უცებ შეხვდა ვიღდხა, არ უცდია დიდხანს, თქვა, დაიდებ ცოდვასო, თუ არ მაჭმევ ცოტასო. რას იზამდა დრუნჩა, მისცა ერთი მუჩა. მერე ისევ გზაზე ღიღინებდა ასე, დათუნია დრუნჩასა ერბო მერგო ქარვისა, რა გინდ ბევრი მეხვეწოთ, არ დაგითმობთ არვისა, წინ დაუხვდას ღარბი, მშიერი და ხარბი, თქვა, დაიდებ ცოდვასო, თუ არ მაჭმევ ცოტასო, რას იზამდა დრუნჩა, მისცა ორი მუჩა. მერე ისევ გზაზე ღიღინებდა ასე. დათუნია დრუნჩასა ერბო მერგო ქარვისა, რა გინდ ბევრი მეხვეწოთ, არ დაგითმობთ არვისა, გადმოუდგა მელია, გაუწვდინა კელია, თქვა, დაიდებ ცოდვასო, თუ არ მაჭმევ ცოტასო, რას იზამდა დრუნჩა, მისცა ორი მუჭა, მერე ისევ გზაზე ღიღინებდა ასე. დათუნია დრუნჩასა ერბო მერგო ქარვისა. რა გინდ ბევრი მეხვეწოთ, არ დაგითმობთ არვისა, ბოლოს შეხვდა კოდალა, დათვს კი არა ჰქონდა რა..